მაყურებელს ალბათ ახსოვს ჯგუფ 33-ის ბოლო ალბომი უსახელოური, რომელიც 2013 წელს გამოიცა, მას შემდეგ რამდენიმე წელი გავიდა და სულ მოუთხრობლად ელოდებოდნენ, ასე ვთქვათ, ახალ პროექტს. სულ ახლახანს გამოვიდა ჯგუფის ახალი დისკი, 10 სიმღერისგან შედგენილი, კრებული, სახელწოდებით „ქართული“. ამ პროექტზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან, მუსიკოსი ნიაზ ნიასამიძე სტუმრობს ცე სტუდიას. დიდი მადლობა. გამარჯობა. მადლობა, რომ გვეწვიეთ. დაგზანდით. ვახსენეთ წინა ალბომები, უსახელოური, საფერავე ვახსენეთ, ასე და პოეტურად რო ვთქვა, რაღაც ეს ღვინის, კარგი ღვინის არომატი დაკრა. ევროპული წესით დაყენებული. კი. ეს არის ახალი ალბომი, ხო? რით განსხვავდება, ხო, წინა ნამუშევრებისგან ახალი ალბომი? ქართული, რა სათქმელი აქვს ახალ ალბომს? აი, მოისმინე. კი, მოსმინე, კი, მოისმინე. სათქმელი, ხო, ნუ ეგ არის, ხო? პირველ რიგში უნდა მოისმინე, რომ გაიგო, რისი თქმა მინდა და იმედია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში დაემთხვა ის, რასაც ვაპირებდი, რომ მეთქვა. პრინციპში ითქვა რა, ანუ მუსიკალურად. მუსიკალურ ენაზე. იმის მხოლოდ, ну, ეხა უკეთესი ყოველთვის შეიძლება, ანუ უკეთესი როგორ სხვანაირი და ათასნაირად შეიძლება ცადო, მაგრამ ეს აი ამის გამოხატვა, რაც გვინდა და მე მგონი მოახერხეთ რა. ჯგუფის ალბომები, როგორც წესი, მასში შესული სიმღერების ხასიათის მრავალფეროვნებით გამოირჩევა, ასე რომ ნებისმიერი გემოვნების მსმენელს, ну, თითქმის ნებისმიერი გემოვნების მსმენელს შეუძლია მოისმინოს ისე, რომ თავისთავად ციპოვოს ეგ. ამ კუთხით ახალ ალბომში რა დოზით არის როგორც ფოლკლორი, ასევე თანამედროვე მუსიკა? როგორი სინთეზია ამის? ბევრია, კი. ანუ ეს ბალანსი არის, თქო. კი, არ, პრინციპში შეიძლება არსებული თემებიც არის, ანუ ძველი რაჭული იქნება თუ სხვა. რომელიც მარა ჩვენი დანახული, ჩვენი ვერსია, ეხა გინდა არ გინდა თანამედროვეა, იმიტომ რომ ეხა ვაკეთებთ, ხო? თავში. თვითონ გამოდის ეგრე. ქართულია, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ და ნუ ეს ქართულის დატვირთვა ალბათ კიდე შიგნით არის რა, ანუ მსმენელისთვის მიმინდია რა, იქ სიტყვა ბევრი არ ვთქვით, ანუ ეს ისეთი სიმწეები დავტოვეთ, სადაც შენი შეგიძლია კიდე აიღიღინო ან გუნებაში, ან ხმამაღლა, ან მანქანაში, ანუ მონაწილეობა შეგიძლია ალბომში შენს მიიღო, არავაფსეთ ყველა ადგილი, ხო? შეიძლება ისე გააკეთო, რომ უბრალოდ თლიანად ისმენ და შენ გვერდიდან დიხარ. ამ შემთხვევაში შეგიძლია აყვე სამოქმედო სივრცეები დაგვატოვოს. ხო, ანუ ეგ იყო ერთ-ერთი ჩანაფიქრი და საერთოდ ამ ბოლო დროს მინიმალისტური არანჟირება მაინტერესებს და მაქეთ ვაგრძელებ რა. გუშინ უსმენდით მეგობრების წრეში და საუბრობდით და ესეთი რაღაცა ითქვა, რომ ხალხური საკრავი, ფანდური ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟია, თქვა, ამ ახალი ალბომის, ხო? ტრადიციულად ეგრე არის მიჩნეული, ესე ამბობენ, რომ ფანდური თავის, თქვა, გამომხატველობის შესაძლებლობები ცოტა შეზღუდული საკრავია, მაგრამ რეალურად, ხო, შენ ალბომს რო მოусმინო, წინა პლანზეა წამოწეული სოლირებს, ასე თქვა, თვითონ ლაპარაკობს, ხო? რამდენად არის შესაძლებელი თქვა, რომ მისი შენ ექსპერიმენტებს აკეთებ აკუსტიკაზე, ფანდურზე? ხო, მისი შესაძლებლობები გაიზარდოს თქვა და თქვა სხვა საკრავებს დაიკავოს თქვა ადგილი თანამედროვე მუსიკაში, ხო? აი, სხვა საკრავებს თუნდაც, ხალხურმა საკრავებს. აა, ხო. ეხა რო მოусმინეთ, ექსტაბეშდილებად ხო არ დაგჭირ რა, რაღაცა შეზღუდულია რა, პრინციპში ხმოვანება, ხო? ის ხმოვანებ დღეს აუცილებელი მგონია მუსიკოსის, ნუ თუ არ უკრავს ფლამენკოს ან რაღაც კონკრეტულს, ხო, ეს ფლამენკო თქვი, ნუ თავისი არის და იქაც ალბათ რაღაც დოზით ვითარდებიან, მაგრამ ნუ კლასიკას თუ არ უკრავ, ანუ ის ძველის ინტერპრეტაციას თუ არ აკეთებ, მაშინ მგონია რომ უნდა ეძებო დღეს აი ამ ახალ შემოთავაზებაში, რასაც ქვია ციფრი. პედლები, იგივე ეს ეფექტ პროცესორები, ანუ დღევანდელი ინსტრუმენტია, როგორც როიალი, როდესღაც იყო სიახლე, რომ ნახეს პირველად, ალბათ ისეთი რეაქცია იყო, რომ ეს რა არის და შეიძლება ბევრს არც მოეწვა, ეიფელის არის. ესმის, ანუ ახლა ეს ციფრი ახალი ინსტრუმენტად უნდა გავიგოთ და არა რაღაცად, რაც ცუდია თუ გიშლის თუ არ შეიძლება, ეგ სიტყვები ეგრევე უნდა დაივიწყო და შევარდე მაგაში ბოლომდე და იქ შენი ფანდურით თუ დუდუკით თუ რა ვიცით გინდა დარწმუნებული ვარ, რომ ერთი ინსტრუმენტიდან 100 ხმას გამოიყვან და ის თავისთავად არ დაკარგავს, იმიტომ რომ ის თვითონ არის თავის
که یه سولی اخه من دوکه شیزه شیلی بس غوارزه درچه رو ایزار داوگار گو تاوی سیریت سره آقا چه بامه چی بولوم دگاه دا خویده سایر تو تو میشوده اینسترومنتات سیفتشی هری، آنو آخرا، پیکشیده، ایکیدن میره گامو دیان. خو اخه، ام بالود روز موقشیه، خو خاطر است. دی بخندیت اینو اخه. کالیگرافی سواگه تبصرشی مرتی بیاره. اما زمیش آبرفت. چماد آنو آره بیش آبرفش لی ایم خیلی آدیگی کوپنیش ده. از سویی کو ماره. ام بالود روز ای راگس نه دروی توی این کام بخشنا سرویلی. یسه وقتی لو آخه با اکادمیا شیب ساول بودی منم دیت سوم خدا بودی اوجاکشی سوم بود. نه خب خدا. پس خاطر رو با. آمیتام. در اگه سر نهت میو برندی ایام تیلوس ده ام ساقی باز ده نو. تا مگر بیشیه مودی. خب تو این سعی داری سعیم که رو بیش ساخته تو دب بی به شانس میشه کنیلی کالیگرافی تاریس شریف شریفی تاریس داد تنیمی آلبومشی. هرگاه متوجه آشنی توی کارتور وام باز میشه با. ارتی میتی ولی توی را ارت. ارتی پرمولیه بود. ارتی پرمولیه با آره اگر ایگاچ نیا گاز مامان چی که تب و گاز مامان چیز ماتریالوریه ماینت. آنو از نخات شکلی داخیو. تا این موسیقی تو ارتی گاوشی و گر دایچه. یعنی گاز نه دیز به ورا تو پرو میسازی میستی ولی گاز. آره ماتریالوریه. مارا امیس پروتکسی رو تصحح دادم. کانت تا ایگیه. آنو ریالورات یکی میشه شوید. کام بخاطر شنیدن برماره و باست موزیاره پلیسیپشی پیرو دریشی شنتوالس ایمشم پروشی شن خورست. میره نگارشیم خالقیه ده دیداری ده میره آماشیت شدی خاله. استودیو رالبوم زیان استودیوی دی میشه با تاکی سپسیفیکات تاکی سپسیفیکات خواهد تاک کنسرت رو ساخت میانه باشین خواهی مرتاو کنسرت هپس چون تنات مرتاو کنسرت هپس خواهد تو کراینشی شیگردشی اسمنی از گانس خود دیبا اسمنی خواهی گانس خود دیبا اسمنی لیت خواهیم داروی کم خیری ماتویز گاوگه برای نزدیک کامونیکاسیا رو بام کار دیبا خواهی من دوری خود اسخوارمی خواهی من اسمنی چون تن تاکورا ارثیا اما از بیبجی رو میشه اومریه پریزیپش اگر از اوجاخیس کنست ها امیدوارو میگو بروله آنو پیوند تو پرو سخاسی اخلوه امیدوام نمیتونم متخون خدا راحت دوزیت راحت متخون زرمال سات پریزیپش شد متخون شنی تابیزگه مرد متخون اگه ایکی میتونه سیم غیر میذاره ایم اوه متخون ام متخون آخر آلبوم سپریزنتاسی ازه ویرگام بخوای خواهی آتی سیم غیری سیم غیری رو موفقی اگه تی دتالی آری آخ تو اما استادیش مگمی مادلو با قول است وینسوس میس مرا ایک رگادی خر ایک میوره راحت سر ایک پیریکت ایک وقتی آرتی زوینه خر دا ایک بهورت آدولیا آخریس بولم دی آخرشی درچه ندا ایک مساین درسو پروتکسی تو مساین درسو شد خودا ایک وقت هم بس به میس کultura قول اگه گان استادیش اون که تصدی تصدی آرتسیتی هرایی مارا سخواد سخواد که بیار کیرمانی بیس خواگلی فرانگی اوکراینی لیگو را بیش چون آوتسی و تو نویس آبرو تارت کنسر آرت کنی پیاده میفتی رو مثال سرتیتی تالیان نشون دادنی پستیوالی ساکرتولوشیتا تالیان کارگر
ნამდვილად. Თუ იგეგმება წელსაც და თუ აპირებთ რაიმე სახის ცვლილებების შეტანას. არდგენი უკვე მგონია რომ სულ იქნება. სულ იქნება. მეც ესე ჩემ ეჭება რომ სულ იქნება და კარგია რომ რაღაც სიახლეების შეტანა გვინდა. ნახოთ რა როგორ გამოგვივი. რაღაც უკვე თავის ფორმა მიიღო. რომელიც ტრადიციასავით არის და თლათ ახლა ამის ამოპირავება არ შეიძლება. მაგრამ რაღაც დეტალები ყოველ წელს ვცდილობთ, ნუ ახლა რაღაც მინუსებიც გვაქვს, ისე, მაგრამ ეს თავის მინუსები ან პლუსები არის, ეგეთი რაღაც ატმოსფერო გაჩნდა. უკვე რამდენი წელია ვარ შემეშალოს 12 15 იკრებს თავს. და ხო, სადაც აშკარად უკვე იქაც თავი ოჯახი შეიქმნა არდგენზე მოსიარული ხალხის ის ერთი კვირა სხვა ხასიათზე არიან, სხვა რაღაც, ანუ მაგარი ატმოსფეროა მთავარი თორე. ეხა იქ მაგარი ბუკლეტი გაქვს, იმას უფრო ჩქარა მოაქვს, წვადი. ეგ დეტალები ისეთია რა. მეორე პლანზეა ჩემთვის. დიდი მადლობა ნიაზ მაყურებელს შევახსენოთ, რომ საუბრობდით ჯგუფ 33-ას ახალ ალბომზე, რომელსაც ქვია ქართული, წარმატებას გისურვებ შენ და მთელ ჯგუფს, ვინც ალბომზე მუშაობდა. და დასმის სახით თუ ნებავს გისმენ. არა, რაღაც შეიძლება მეტი ექსპერიმენტი რა, ანუ ვინც ახლა ფანდურზეა და ვინც რაზეც გინდა უკრავდე თუ ხატავდე, არ შეიძლება დაივიწყოთ. ეგ სიტყვა არ არსებობს. ექსპერიმენტი ყველაზე კარგი საშუალებაა ახალი ეპოქა და ახალი სიტყვა თქვა ყოველ შემთხვევაში. ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ გადაცემა და მოვისმინოთ 33-100 სიმღერა დრომალე. ჩვენ კი გემშვიდობებით ორშაბათამდე. მადლობა ყურადღებისთვის. დრომალე. Tan seigo tan toare
სოფლის თუთები სულასე იყო ხან ცარიელი ხან სავსე იყო სამბელი თანაცხო იყო თანაც ნაცნობი თანახო იყო თან შორდებო